გურიაში თებერვლის სტიქიის დროს დაზარალებული მოსახლეობის დახმარების პროცესი დაიწყო. მთავრობის 10 ივლისის განკარგულებით ოზურგეთის მუნიციპალიტეტისთვის გამოყოფილი თანხა 14.175.000 ლარია. ლანჩხუთისთვის 7.365.000 ლარი, ხოლო ჩოხატაურისთვის 3.805.000 ლარი. პირველ ეტაპზე ამჟამად იმ საცხოვრებელი სახლების შეკეთება მიმდინარეობს, რომლებსაც სახურავი მთლიანად ჩაინგრა, მაგრამ აღდგენას ექვემდებარება. პირველი ეტაპის შემდეგ კი დაიწყება მცირედად დაზიანებული სახლების რეაბილიტაცია, ხოლო ბოლო ეტაპი იქნება იმ მოქალაქეებისთვის შესაბამისი დახმარების გაწევა, რომელთა საცხოვრებელი სახლები სრულად დაინგრა. გურიაში დაიწყო და აქტიურად მიმდინარეობს თითოეულობის შედეგად დაზიანებული საცხოვრებელი სახლების აღდგენის პროცესი. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით მუნიციპალიტეტებისთვის უკვე გამოყოფილია სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიების პირველ ეტაპზე 25.355.000 ლარი, რაც მოხმარდება იმ საცხოვრებელი სახლების სახურავების რეაბილიტაციას, რომელიც თითოეულობის დროს ჩაინგრა. რეგიონის მასშტაბით განხორციელდება 1000-ზე მეტი ინდივიდუალური და 50-ზე მეტი მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის სახურავის სარეაბილიტაციო სამუშაოები. მუნიციპალიტეტების მიერ ხელშეკრულება გაფორმებულია 12 სამშენებლო კომპანიასთან, რომლებიც პასუხისმგებლები არიან სამუშაოების ხარისხიან და ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვადებში შესრულებაზე. დღეის მდგომარეობით უკვე დასრულებულია 73 ინდივიდუალური და 4 მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის სახურავის სარეაბილიტაციო სამუშაოები. მინდა მოქალაქეებს მივაწოდო ინფორმაცია, რომ სათანადო დახმარებას მიიღებს ყველა ის ოჯახი, ვინც სტიქიის შედეგად დაზარალდა და დახმარების საჭიროება აქვს. ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლება აქტიურად მუშაობს, რომ შესაძლო მოკლე ვადაში დაიწყოს სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებების მეორე ეტაპი. უახლოეს პერიოდში სათანადო დახმარება გაეწევათ იმ ოჯახებს, რომელთა საცხოვრებელი სახლები თითოეულობის შედეგად სრულად განადგურდა, ან რომელთა სახურავები ნაწილობრივ არის დაზიანებული.